დიმიტრი ცინცაძის სახელობის საქველმოქმედო ფონდის დამფუძნებელი და დირექტორი კახა ჯანაშვილი და ამავე ფონდის მენეჯერი ეკატერინე ნონიაშვილი გვეწვიდნენ სტუდიაში. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობას მოგახსენეთ ჩვენთან მოგზანებისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ალბათ მთელი საზოგადოების სახელით და განსაკუთრებით ჩვენი ტელევიზიის სახელით, რომ ასეთ კარგ საქმეს აკეთებთ და კეთილ საქმეს ხართ შეჭიდებული. ამისთვის მართლა ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი მიზანი იყო დღეს რომ მოგიწიეთ, რომ გაგვეცნო ფონდის საქმიანობა საზოგადოებისთვის უფრო ახლოს. თუმცა რაღაც წარმოდგენა თითქმის ყველას აქვს ამ ფონდის შესახებ. პირველ რიგში მოდით საუბარი დავიწყოთ თუ როგორ დაფუძნდა ფონდი, როდის მე როგორც ვთქვი უკვე 2 წელი და ცოტა მეტი ის ხართ. დიახ, აი გითხარით როდის რა იდეის საფუძველზე დაფუძნდა და რა მიზნით ფონდი? მე მომეცით თქვენი ეთერი გამოვიყენო და სიამოვნებით. 13 ივლისს დაღუპული და დაკარგული ადამიანებს და დაზარალებულ ადამიანებს მიუსამძიმო პირადად ჩემი სახელით და მთლიანად ტელეფონის სახელით. ძალიან სამწუხაროა ეს ამბავი და მართლა დაგვა. ჩვენც კიდევ ერთხელ ვიზიარებთ სამწუხაროს. ფონდი დაფუძნდა 2012 წელს, მას შემდეგ, როდესაც ჩვენი კოლეგა ოპერატორი დიმიტრი ცინცაძის ძალიან სერიოზული პრობლემები ჰქონდა, ჩვენ შევძელით ფონდთან და იმ ჟურნალისტებთან ერთად 150,000 ევროს მობილიზება და ჩვენ დიმიტრი გადავარჩინეთ ასე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და მქონდა რაღაც თანხები დარჩენილი, რომელთაც შეგვეძლოთ აი საქმისთვის და თვითონვე დიტომ გააკეთა მაშინვე ინფორმაცია, მაშინ ყავდა უბრალოდ იყო ერთი პატარა ბავში თენგო ზაკაშვილი, რომელიც დღეს ჯანმრთელია და კარგად არის და დიტომ გერმანიიდან გააკეთა კლინიკიდან, რომ ეს თანხები მოახმარეთ თენგოს. ზუსტად მაშინდან მანამდეც, როდესაც დიტო იყო ცუდად, მაშინათვე დაიბადა ჩემსა და დიტოს შორის ეს აზრი, რომ ფონდს უნდა გაეგზელებინა, რადგან ჩვენ მივხვდით, რომ ეს დაავადება ისეთი ვერაგია, რომ ჩვენ ამ ფონდის წევრების დახმარებით, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ცნობილი სახეა და ყველა მთელი საქართველო იცნობს ამ ადამიანებს, ძალიან გაგვიჭირდა ამ თანხების მობილიზება და მივხვდით იმას, რომ რა დღეში იქნებოდნენ ის ადამიანები, ვისაც ჩვენაირი მეგობრები და ისეთი ადამიანები არ ყავდა, არ ყავდა ისეთი, რომლებსაც ესეთი დახმარება და ზუსტად მაშინვე გადაწყდა, რომ ამ დახმარების ფონდი დიმიტრი ცინცაძის გადაქცეულიყო სახელობის ფონდად და გაგვეგზელებინა. მე გეტყვით, რომ დღეს 2 წელიწად ნახევარი გავიდა, მას შემდეგ 116 ბავშვის სიცოცხლე გვაქვს გადარჩენილი, უკაცრავად აქედან 12 გარდაცვლილია, 116 ბავშვს დავეხმარეთ და გადავარჩინოთ, ასე ვთქვათ და ნუ ძალიან ინტენსიურად ყოველდღიური აი ეკარო არ ყავდეს, რა ვიცი რა გეშველებოდა და ყოველ წუთიერად ფაქტიურად ტელეფონი ამ 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში გადავიდა იმ ბავშვების ცხოვრებით, რა ასე ვთქვათ და ძალიან ძიმე და ხან ბედნიერი წუთები გვაქვს, რომ გადარჩებიან ეს ბავშვები და გამოვლენ მდგომარეობიდან და აი პატარა ბავშვები ჩვენს გვიხარიათ მათთან ერთად, მათ მშობლებთან ერთად და არის ეს კარგი სიკეთე და მე მადლობა ღმერთს, რომ გვაქვს ჩვენ ამის საშუალება და ამას ვაკეთებთ ისევე იმ ხალხის დახმარებით, ვინც ყოველთვიურად ფონდის ანგარიშებზე ხელფასებიდან რიცხავენ ზოგიერთლას, ვისაც რამდენი შეუძლია და აი მადლობა პირველ რიგში ამ ადამიანებს და იმ ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც ყოველ თვიურად და ყოველ ჯერზე აი ესე გვერდზე გვიდგანენ. ეკას რო ჩართოთ, კი ბატონო, ეკა უნდა ჩაერთოს. ეკა რთული ალბათ, როცა საქმე გვაქვს ბავშვებთან, ხო? ალბათ ეს კითხვა ბუნებრივად ჩნდება. აი როგორ ხდება, როდესაც არ ყოფნის, თქვათ, აქ ხო არ არის ძალიან ისეთ კოლოსალურ თანხებზე საუბარი, რომ ყველას ეყოს, ხო? აი როგორ ხდება აი ამის დიფერენციაცია, თქვათ, ვისაც უფრო მეტად ჭირდება და აი სასწრაფო აუცილებელია და გადაუდებელი,
დახმარება ესე ნაწილდება თანხები თუ აი როგორ არეგულირებთ ამას? სწორად დასვით, შეკითხვა. ჩვენი მთავარი პრობლემა სწორედ ესაა, რომ არ ვართ ჩვენ ისეთი მდიდარი ფონდი, რომ ყველას განურჩევლად და ყველა დიაგნოზს და ყველა ბავშვს დავეხმაროთ, თუმცა სურვილი მერწმუნეს ძალიან დიდია. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც პასუხობს იმ ტელეფონის ზარებს ფონდში, აი მშობლები, დედა, მამა რეკავენ და გთხოვენ. ჩვენი ფონდი ეხმარება ლეიკემიითა და სოლიდური სიმსივნეებით დაავადებულ ბავშვებს, 18 წლამდე ასაკის ბავშვებს. წარმოიდგინეთ, რა რთულია გვირეკავს დედა, რომლის ბავშვიც არის თქვათ 10 წლის და აქვს სხვა დიაგნოზი აქვს დასმული და არა ლეიკემია. უმძიმესი გულის დაავადებები მაგალითად, შუნტირება თავში, ძალიან ბევრი დიაგნოზია ისეთი, რომელსაც ასეთი ბევრია ხო? ძალიან ბევრია. ეს არის, ხო, ჩვენ რაც შეგვიძლია ამ ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს და სოლიდურ სიმსივნეებს ვერევით მეტნაკლებად სხვა ფონდებთან ერთად და აი ეს დანარჩენი კონტინგენტი არის ასათვისებელი ძალიან რთული შემთხვევები. აი რთულია პასუხის გაცემა რა, ნუ ვეუბნებით რომ ჩვენ სამწუხაროდ ვერ გეხმარებით, მაგრამ მორალურად ამ პასუხის გაცემა ძალიან რთულია. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ორი წლის ორი წელიწად ნახევრის განმავლობაში ეს 116 ბენეფიციარი რომ ყავს, 2 მილიონ ლარამდე გვაქვს უკვე დახარჯული, ჩვენ მობილიზებული და დახარჯული. ანუ ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ ძალიან ბევრი კეთილი საქმე გავაკეთეთ, მაგრამ იმ ადამიანების გარეშე, აი თქვენი ყველა თითოეული იმ ადამიანის გარეშე, რომელსაც ერთი ლარი მაინც ჩაურიცხავს ჩვენ ფონდში, ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებდით და მერწმუნეთ ამას, როცა ვამბობთ, რომ ერთი ლარი ეს არ არის უბრალოდ რაღაცა პირობითადან პოპულისტურად ნაცვლად. მე ფიქრია, ზოგს გქონია, რომ თითოეული ერთი ლარი ვერაფერს ვერ შეიძლება. არა, ნამდვილადაა მერწმუნეთ. აი და გავთვალოთ ყველამ, რომ თითო ლარი ყოველთვიურად სტაბილურად ეს ერთი ლარი ჩაურიცხოთ ამ ფონდში. ჩვენ გვაქვს ზარი, საქველმოქმედო ზარი, რომელიც ასევე შეიძლება. კი, კი, აუცილებლად. 08 09 01 08 08 06. აჰა, თუ შეიძლება დარეკეთ ზარი. საკონტაქტო ნომერიც თქვათ, რომ გამოაცხადოთ. საკონტაქტო ნომერიც თქვათ 599 33 58. აჰა. ლეიკემითა და სოლიდური სიმსივნეებით დაავადებულ 18-18-18-ამდე ასაკის ბავშვებს ეხმარებით და კიდევ ერთხელ მინდა მოკლედ მოუწოდო საზოგადოებას, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებდით მიუხედავად ჟურნალისტების დიდი მცდელობისა, პოპულარობისა, რომ არა იმ ადამიანების თანადგომა, ძალიან ბევრი კომპანია, ძალიან ბევრი საჯარო სამსახური დანაც ესე ხელფასებიდან სტაბილურად, მაგრამ რაც უფრო მეტი ვიქნებით და ეს აქტივობა საქველმოქმედო რაც უფრო სოციალური გახდება, უკეთეს იქნება. ბატონ კახა, თქვენ ძანეთ წეღან რომ და ქალბატონმა ეკამაც რომ ბევრი მართლა კარგი საქმე გაკეთდა და ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადარჩა, მაგრამ მხოლოდ აი ამ დადებითზე რომ ბავშვის დადებითზე რომ არ ვისაუბროთ, ღია მინდა ვიყოთ და რაღაცა პრობლემებზეც ვისაუბროთ. აი თუ კი არსებობს რაიმე პრობლემები, რომელიც ვერ გვარდება დღემდე მოსაწესრიგებელი, აი რა გაწუხებთ თქვენ? მე ყველაზე ძალიან მაწუხებს, თავიდანვე მაწუხებდა და ორი წელიწადია ამ თემაზე ვიბრძოდი, რაღაც შედეგებს მივაღწიე. სატელეფონო კომპანიებზე მაქვს ლაპარაკი, აი რაზეც საუბრობდით, რომ დარეკეთ 09 01 08 06, ეს არის ერთი ლარი ღირს, ეს რაც იჭერება, ეს არის ღირებულება, ერთი ლარი, მაგრამ ფონდში რიცხება ძალიან მცირე ხანდა როგორც. ეხლა მე დიდი მადლობა მინდა გადავიხადო აქვე ორ კომპანიას, მაგრამ დავასახელებ რა, ეხლა ვიცი რომ შეიძლება რეკლამაში არ ჩაგეთრებათ, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, რომ მადლობა სილქნეტს და მადლობა ბილაინს, იმიტომ რომ ამ კომპანიებთან სრულად მოხსნა და ეს ერთი ლარი ერთ ლარად მოდის. რაც შეიძლება მაქთი, რაც შეიძლება მაქთის, მაქთიმ 80% მოგცა, 20% თვითონ დაიტოვა და აუღებელი ციხესიმაგრე ჯეოსელი, რომელთანაც ვერაფერი ვერ მოახერხეთ აბსოლუტურად. ზუსტად 4 თვეა ჩვენ გამუდმებით კონტაქტზე ვარ, მე ცალკე, ეკა ცალკე, რომ ხო წერილიც მივწერეთ, რა ვიცი, ბევრი რამე გავაკეთეთ, მაგრამ ჯერჯერობით აი ამ შეჭიც შედეგით არ არის. ნუ რაღაც ესენი ელოდებიან უცხოეთიდან რაღაც ზარს, მაგრამ იცით რა, მე ძალიან მიხარია ერთი რამ, მიუხედავად იმისა, რომ ეს უბედურება მოხდა 13-ში და ეს საშინელება დაატრიალა და მე დავინახე ჩემი ერის კონსოლიდაცია, გვერდში დგომა ახალგაზრდების ძალიან
ძლავრი და ესეთი ერთსულოვნება და მიხარია და მიხარო და დღესაც მიხარია და მივხვდით ის რომ ეს ბავშვები და ეს ახალგაზრდები ჩვენი იმედია. მაგრამ ერთი რამე ვიცოდეთ, ჩემ ცხოვრებაში 54 წლისა ვარ, იყო სულ 4 ესეთი პერიოდი აფხაზეთის ომი, შემდეგ ცხინვალის და აფხაზეთის ომი, 2008 წელი ისევ ომი და აი ეს 13 რიცხვი, სადაც ერმა მოახდინა კონსოლიდაცია და ერთად დადგომა. ორ წელიწად ნახევარია ჩვენ გავიძახით, რომ ეს ჩვენ ფაქტიურად ომში ვართ. აი ჩვენი ფონდი. რადგანაც ეს პატარა ბავშვები და მათი ოჯახები ხო აქამდე მიტოვებული იყვნენ. ჩვენ შევძელით, ხაზი უნდა გაუშვა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ჩვენ შევძელით სახელმწიფო შემოტრიალება ამ პრობლემისკენ. ჩვენ შევძელით ის, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ ძალიან ბევრი რამე აიღო თავის თავზე ბატონის თავის სერგენკოს ხელმძღვანელობით, მადლობა მას ამისათვის და ჩვენ შევძელით ის, რომ ჩვენი ზეწოლით და იყო ესეთი შემთხვევა მირზა ცეცხლაძე სამწუხაროდ გარდაიცვალა ის ბავში, აქციაც კი მოაწყეთ პარლამენტის წინ და მივიქციეთ ამით ყურადღება. მაგრამ დაგვიანებული იყო და სამწუხაროდ ეს ბავში ვერც კი მოახერხეთ რომ გაუგზავნა. ანუ მე ამით რამიდა ვთქვა, რომ ჩვენ მაინდამაინც უბედურება უნდა დაგვატყდეს თავს, რომ ერთად დავდგეთ. ამიტომ მოგიწოდებთ უყველას, ჩვენ ვართ ძალიან პატარა ერი. და ამ ერს მოფერება უნდა ერთმანეთის დედისგინებას თავი რო დავანებოთ და პირიქით უფრო მეტად ადამიანურად, კაცურად, ვაჟკაცურად, ქრისტიანულად, თუნდაც სხვა ერების, აი ეს ხელი გაუწოდოთ ერთმანეთს და გვერდში დაუდგეთ და ვიზრუნოთ იმაზე, რომ მაინდამაინც ჩემი სუსიჭირი ღობეშჭირიო, ესე კი არ უნდა იყოს, უნდა გავახსნათ გეთანხმებით და ჩვენ ძალიან თან პატარა ერი ვართ და ამ პატარა ერს კიდე ეს პატარა ბავშვები არ ეს ომია, ფაქტიურად ომია, რომელიც მანადგურებს მე და ჩვენ ყველა შეგვიძლია ეს ნამდვილად დიდი უბედურება. ეს არ არის, წარმოიდგინეთ ოჯახი, რომელსაც ყავს 4 შვილი, ეს ერთ-ერთი კონკრეტულ ოჯახზე საუბრობ. რაღაცა ჯანმრთელად იზრდებიან ეს ბავშვები და უცებ მეოთხე ბავშვი 3 წლის ასაკში უსვამენ დიაგნოზს ლეიკემია. ეს არის იმ ოჯახის ამაზე დიდი უბედურება, არაფერი აღარ არის ოჯახისთვის. და უბედურება. ყავს 116 ბავშვი ხა. უბედურება რომ გაიგებ ამას ჯერ და მე რომ მიდიხარ სად ეჩეხებ მე მინდა ერთი რამე სახსრებს და ვერ შეიძლება შეიძლება ხო გუშინ წინ აგრეკამ და ამირეკა ერთ-ერთი ბავშვი ყავს რომელიც ძალიან ავადარ ძალიან ცუდი ფაქტიურად უიმედო ბავშვია. მისმა დედამ დარეკა და თქვა რომ აი ძალიან გაუსაძლის მდგომარეობაში ვარო და მე მეგონა რომ რაღაცა თანხაზიან რაღაც საკვებზიან რაღაცა საუბარი ნემსები არა მაქვს რომ ნორფი გაუკეთოს ბავშვს რა წარმოიდგინეთ და მადლობა PSP-ს რომ ჩვენ დაურეკეთ გვინდოდა გვინდოდა რომ შეგვეძინა და აი ესე უსასტიკლოდ გადასცეს ეს ნემსები რა დავიცი. ძალიან დაგვშია გადავაცლეთ დროს, მაგრამ ეხლა მომივიდა ესეთი აზრი და ამით ერთგვარად მინდა რომ რაღაც მაგალითი მივცეთ ერთმანეთს, თუმცა სიკეთის კეთებისას არ უნდა ილაპარაკო. სვეტი ცხოვლის გუნჩი გალობს 25 კაც და მათ შორის ვირიცხები მეც და მე არ ამგონია ამ გუნჩი იდგეს ერთი ადამიანი მაინც ისეთი რომელიც უარს ეტყვის ჩემს მიერ შეთავაზებულ წინადადებას ჩვენ ყოველთვიურად ჩვენი წილი შემოსავლიდან, აი კონკრეტულად აი ამ ფონდის მადლობა. აი პირველი შედეგი უკვე მოუწოდებ ვაპატიეთ ნავთ, მოუწოდებ ყველა ჟურნალისტს, ყველა ოპერატორს, ყველა რეჟისორს, ყველა იმ ჩემ მეგობარს, თქვენ ჩემი ოჯახის წევრები ხართ, მე თქვენი ოჯახის წევრები ვარ და მოგიწოდებთ რომ თვითონ თითოლარი რომ გადმორიცხოთ ყოველთვიურად, გავერთიანდეთ და დამიჯერეთ ამაზე მეტი სიკეთე. საეკლესიო ტელევიზია და გამიჯერეთ, მე ქრისტიანი კაცი ვარ, მორწმუნე კაცი ვარ, მაგრამ ერთი ბავშვის სიცოცხლის გადარჩენა ღირს
და ფასდება როგორც სამხაროს შეიძლება ითქვას და ამით აღასრულოს ჩვენს საუბარს. დამიჯერეთ ესე სია ნამდვილად. დიდი მადლობა და გისურვებთ რომ თქვენი წყალობით და ამ ფონდის დახმარებით ძალიან ბევრი ბავშვის სიცოცხლე გადაგერჩინოთ ეს 116 კიდევ გაზრდილების ციფრი და ტრანსპლანტაციის ცენტრი გაიხსნას ეს დამავიწყდა. აუცილებელია ტრანსპლანტაციის ცენტრი. როგორც ხედავთ თქვენ იმდენი შრომა გაფამო 2 წლის განმავლობაში ჩადებული რომ ჩვენ ვერ ვასწრებთ მოწურვას თემის და აუცილებლად კიდევ ერთხელ მოგიწევთ რაღაცა პერიოდის შემდგომ ჩვენ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და გისურვებთ წარმატებებს. მე შევახსენებ ჩვენ სტელემაყურებელს დიმიტრი ცინცაძის სახელობის საქველმოქმედო ფონდის დამფუძნებელი და დირექტორი კახა ჯანაშვილი და ამავე ფონდის მენეჯერი ეკატერინე ნუნიაშვილი გვესაუბრებოდნენ პირდაპირ ეთერში.